Ალბათ ქალბატონო გულიკო, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ქალბატონის ევდიას ბრალდებები ალბათ მოისმინეთ და არა მხოლოდ მისი, ზოგადად საკრებულოში უმცირესობის. რა სიტყვით ამ ბრალდებებთან დაკავშირებით? არის თუ არა რეალურად მართლა არჩეული მერი ასეთი უნარო, არ შეუძლია მას მართვა და არ ყავს საკუთარი გუნდი, რომელსაც შეიძლება დაეყვნოს და ერთად გაიტანონ და უშათ რაღაცა საკითხები და მიიყვანონ ბოლომდე. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? მოგესალმებით, მე ჩართული ვარ საკრებულო შენობიდან და შესაძლებელია ზოგიერთი პუნქტი გამოვჩა ქალბატონის ევდიას გამონათქვამებში. ის თემა, რომ ქალბატონ დავით ნარმანიას გულდი არ ყავს და ასე შემდეგ, არის საკმაოდ მოძველებული თემა. ჩვენ ჯობია კონკრეტულად იმ საკითხებზე ვისაუბროთ, რაზეც ქალბატონის ევდია აპელირებდა თავის წერილში, განცხადებაში, და ეს ეხება თანამშრომლების ხელფასების გაზრდას, ავტობუსების შემოყვანას და სხვა საკითხებს, კონკრეტულ საკითხებს, რომელიც ქალაქს ეხება და რომელზეც ჩვენ მუშაობთ და უმრავლესობას ეროზულად ქალაქის მასშტაბით. Ну კონკრეტულად იქნება შეკითხვა დამისვათ თემასთან დაკავშირებით. ქალბატონო გულიკო, აპირებთ თუ არა გაითვალისწინოთ ნაციონალური მოძრაობის მიერ მოწოდებული ინიციატივები? დღეს მათ შემოიტანეს ინიციატივები კონკრეტული ნარმანიას სახელზე საკრებულოში. უმრავლესობა აპირებს თუ არა რომ გაითვალისწინოს და დიახ, არა თუ გაითვალისწინოს, არამედ უმრავლესობა დიდი ხანია მუშაობს ამ თემებთან დაკავშირებით. კონკრეტულად ახალი ავტობუსების შემოყვანასთან დაკავშირებით არის სერიოზული მოლაპარაკები BRT-თან. ეს არ ყოფილა შეწყვეტილი პროცესი, ეს იყო რამდენიმეჯერადი პროცესი მოლაპარაკებების და საბოლოოდ დასრულება წარმატებით და ჩემი ინფორმაციით ამ მოკლე ვადებში, ამ დღეებში გამოცხადდება ტენდერი, საქმე ეხება 30 მილიონიან სექს და 150-200 ავტობუსის მოყვანას დედაქალაქში. აქამდე რატომ ვერ მოხერხდა? იყო მარტო პროცესი და ძალიან კარგად იციია ჩვენმა ოპონენტებმა ამასთან დაკავშირებით, ანუ დედაქალაქს მაგალითად ექნება ავტობუსი. ბუნებრივია, ჩვენ ყველა დეპუტატებს, რიგით მოქალაქეებს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო აქამდეც ყოფილიყო ახალი ავტობუსების შემოყვანა, მართლაც შეუსაბამოა ეს პირობები, რაც ავტობუსებთან დაკავშირებით არის და მგზავრებს უხდებათ არაღირსეულ პირობებში მგზავრობა, ეს თვალსაჩინოა და სწორედ ამიტომ გამომდინარე ჩვენი შეძლებლობები და ბიუჯეტიდან იყო მოლაპარაკებები სესთან დაკავშირებით და ეს დასრულდა წარმატებით და ჩვენ ველოდებით რომ უახლოეს დღეებში გამოცხადდება ტენდერი და დედაქალაქში რამდენიმე თვის შემდეგ იქნება ახალი ავტობუსები. ქალბატონო გულიკო, რატომ იმსახურებს ნარმანია მუდმივად საყვედურებს საკუთარი გუნდიდანაც კი? ბიძინა ივანიშვილის ტემპები ააჩქაროს ალბათ გახსოვთ. გიორგი კვირიკაშვილმა უკვე მეორეჯერ მისცა მას შენიშნა, რომ საჭირო არის რაღაცა გამოცოცხლება, ტემპის აჩქარება. რა არის ამის მიზეზი და რატომ არის ეს ტემპები ასეთი ნელი? რა სიტყვა თქვენ? ტენდერები რატომ ჭიანობდება ასე ძალიან? ეს ერთ-ერთი მთავარი საკითხი. ტემპების აჩქარება ყოველთვის საჭიროა, მაგრამ გონივრულ ფარგლებში აჩქარება საჭირო, სიჩქარე არ უნდა გააფუჭოს საქმე. უნებრივია, ყველა გადადგმული ნაბიჯუნა იყოს აწონდაწონილი. მე ვფიქრობ, მაინც გონივრულ ფარგლებში მიდის ვითარებები და გავითარების გამოსწორება დედაქალაქში, პრობლემების მოგვარება. რა თქმა უნდა, ვისურვებდით უფრო სტრაფ ნაბიჯების გადადგმას და ეს ალბათ იქნება გამოსწორებული ნარმანიას ხედან გაზიარებული. მე ვფიქრობ, რომ არ არის უშუალოდ ნარმანიასთან დაკავშირებული პრობლემა, ეს არის სიახლეებთან, კადრებით ცვლებთან დაკავშირებული საკითხი და პრობლემა და ეს არის იმ პრობლემების არსებული პრობლემები, რაც დედაქალაქში ახალ ხელისუფლებას დახვდა. ბუნებრივია, როდესაც გაჩენილია ძალიან დიდი ასე თქვა უფსკული მოგვარებასა და არსებულ პრობლემას შორის და ეს ბევრი პრობლემები დაკონსერვებული და გადადებულიც იყო, ბუნებრივია მას გამოსწორება ჭირდება, მოკვლევა და შემდგომი გადაწყვეტილების მიღება. ჩვენ არ შეიძლება დაუშვათ ახალ-ახალი შეცდომები, რაც მაგალითად ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით იყო ძველი ხელისუფლების პირობებში. მე მხედველობაში მაქვს ნაგავსაყრელის საკითხი, რომელიც გაშენდა დიდი ლილოს ტერიტორიაზე და არაგონივრულად იყო ეს გადაწყვეტილება მიღებული, უფრო სწორად დანაშაულებრივი გადაწყვეტილება იქნა მიღებული და დღემდე რატომღაც ჩვენი ოპონენტები ამის შესახებ არ საუბრობენ. ის 30 მილიონი, რომელიც ნაშთის სახით დარჩა 2015 წლის ბიუჯეტში და ჩვენ ველოდებით ახლა იანვარში 2016 წლის ბიუჯეტის ცვლილებებში და ამ ნაშთის სახით გამოსული თანხების გადანაწილებას გონულ ფარგლებში ფიქრობთ, რომ სერიოზული თანხები დაახლოებით 17 მილიონი ლარი უნდა მივმართოთ ჩვენ დიდი ლილოს ნაგავსაყრელის პოლიგონის მოწესრიგებას, გაზ შემკრების სისტემის დაყენებას, ვინაიდან კარგად უნდა იცოდეს ტელემაყურებლებმა და ჩვენ მოქალაქებმა, არსებობს რეალური ეკოლოგიური საფრთხე, ადამიანის ჯანმრთელობას აქვს სერიოზული საფრთხე, საშიშროება ემუქრება ადამიანის ჯანმრთელობას და ეს ვითარება არის გამოსასწორებელი ჩვენთვის, ადამიანის ძალიან მნიშვნელოვანი იმ პირობებში, შესაძლებელია, რომ რა თანხა ჩვენ გვაქვს და რა რეს
რესურსიც არსებობს დედაქალაქში, უნდა იყოს მიმართული სადაც მწვავე პრობლემებია, ბუნებრივია და რის საშუალებასაც ჩვენ გვაძლევს ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა. აქედა გამომდინარე ფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილება ექნება, თუ ესეთი მწვავე პრობლემები დაფინანსდება და რა თქმა უნდა დამატებითი რესურსები და ასევე რესურსები გამოინახება და გადაიხედება იმ საკითხებთან დაკავშირებით, როგორიცაა თქვა ხელფასების მატება მერიაში დასაქმებული ადამიანების. ანუ ეს 50 მილიონში ამას არ გაითვალისწინებთ შესაბამისად, რასაც თქვენ ბრძანებთ. მაგაზე იქნება მსჯელობა, ოდესაც ცვლილებების პროექტს შემოიტას მერია, საკრებულოში იქნება მსჯელობა, აუცილებელი და მნიშვნელოვანია, რომ ლილოს ნაგავსაყრელის პრობლემა მოგვარდეს და ამისთვის გამოიყოს თანხები. ხელფასების მომატებასთან დაკავშირებით საბავშვო ბაღის მასწავლებლებისათვის გათვალისწინებული არადირექტორებისა და მოადგილებისთვის მასწავლებლებისთვის ხელფასების მომატება და ეს არ არის რომელიმე პოლიტიკური პარტიის ასე თქვა დამსახურება ხელფასების მომატება. მე როდესაც ახალ საკრებულოში მოვედი პირველი ასე თქვა ხელფასების მომატება, სწორედ ერთ-ერთი ჩვენი ინიციატივით იყო და გაიზერა მაშინ ნაციონალურ მოძრაობამ და ამაზე მადლობის მეტი რა გვეთქვის. ეს ხელფასების მომატების საკითხი ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტია, მაგრამ რა თქმა უნდა რესურსების გათვალისწინებით. ეხლა მე მინდა რომ ელენა მაყურებელს შევახსენო და ჩვენს ოპონენტებსაც, რომ იმის შემდეგ რაც ახალი ხელისუფლება მოვიდა თვითმართველობაში, ავტობუსების მძღოლებს 10 დღიანი შვებულება დაემატათ ანაზღაურებადი, ასევე გაიცა მათთვის 13 ხელფასი და რა თქმა უნდა დღის წესრიგში დგას გადაიხედოს მათი ხელფასების საკითხად ადეკვატური იყოს ხელფასები იმ სამუშაოს და რასაც ისინი ასრულებენ. დიდი მადლობა. ხალბატონო გულიკო, თქვენ პირადად თქვენ მოგწონთ თუ არა დავით ნარმანიას მუშაობა? აი გულწრფელად რომ მითხრათ. მე ვისურვებდი რა თქმა უნდა უფრო ეფექტურ მუშაობას. და ფიქრობთ რომ ის უფრო კონკრეტულად რა აკუთხე? მე ფიქრობ, რომ უნდა იყოს განხორციელებული პროექტები, ძირითადად აქცენტირებული უნდა იყოს აუცილებლად გრძელვადიან და მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და ეს რა გახალ, ეს რა არის, ეს მინდა გითხრათ. როგორც ნაციონალური მოძრაობა, ისე ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში, როგორ ხდება ხოლმე ასეთი რამ, რომ წინა საარჩევნოთ მოკლევადიანი პროექტების განხორციელება ხდება აუცილებლის გულის მოსაგებად და ის გრძელვადიანი პროექტი, ის ღრმა პროექტები, რაც ის რაც ითხრასაც ითხრა. რომელია ეს გრძელვადიანი პროექტები? მაგალითად საკანალიზაციო სანიაღვრე ქსელები. ეს არის ხანგრძლი, არო ძვირად ღირებული და ასევე ხანგრძლივადიანი შესასრულებელი პროექტები. ამ ტიპის პროექტების შესრულება არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ რა ხდება, ეცით, იგივე ამომრჩეველი, იგივე ჩვენი ოპონენტები, აი თქვათ არის დაზიანებული გზა, ან საერთოდ არ არის გზა, ეს გზა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა უფრო ღრმა პროექტების განხორციელება. რაზეც შემდგომ უნდა გაკეთდეს დაუშვათ გზა, სანიაღვრე, საკანალიზაციო ქსელი და ასე შემდეგ. მე მაგალითად ვისურვებდი, რომ ბატონ დავით ნარმანიას ქალაქის მერიას ამდაგვარი პროექტები განხორციელდება. ჩემი შენიშვნა ექნებოდა ეს. ჩემი შენიშვნა ექნებოდა მის მიმართ, რომ ჩვენ გაცხადებული ასე ვთქვათ ნება, რომ ქალაქი ეკოლოგიურად უნდა იყოს სუფთა და მცხოვრებისათვის, სიცოცხლისათვის ჯანსაღი გარემო შექმნილი, ამ ხრივ ნაკლები ნაბიჯება გადადგმუნდა, უფრო ეფექტური ნაბიჯები უნდა გადაიდგეს. ანუ აღმაშენებლის გამზირის მეორე ეტაპი, ქალბატონო გულიკო, ძალიან დიდი ხანია ამაზე საუბარი მედის, აღმაშენებლის გამზირის შალხიდამდე, აღმაშენებლის გამზირის მშენებლობის მეორე რეკონსტრუქციის, უფრო სწორედ მეორე ეტაპი, არა და არ დაიწყო, უკვე მესამე წელი არის და არჩევნები მოდის უკვე, მე მგონი შემდეგი ქართულმა ოცნებამ ვერაფრით ვერ მოახერხა რომ დაეწყო მეორე ეტაპი. არის თუ არა ეს გეგმაში და რა ვიცი, დავით ნარმანე რატომ ჭიანურდება? აი ეს არის შეკითხვა. მე მახსოვს რომ ამის შესახებ განცხადება მერიდან გაკეთდა, არ ჭიანურდება, ეს იყო მეორე ეტაპის სწორედ შესწავლის პროცესში. ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩვენ ფიქრობთ, რომ კი დაიწყება აუცილებლად, ჩვენ ფიქრობთ, რომ ის თანხა რომელიც იქნება გამოყოფილი ამათურის ღონისძებების პირველ ეტაპის და მეორე ეტაპის დასაგეგმად აუცილებლად იყოს ადეკვატური. ტენდერები გამოცხადდა მიზეზად მაშინ. თუ კონკრეტულად დიახ, თუ აქვს ხოლმე ზოგჯერ გაჭინეურება საკითხი, ეს იმიტომ რომ დგინდება ზუსტი თანხები და ზუსტი ღონისძებები ამ თუმ სამუშაო შესასრულებლად. თანხების ნარჩთან დაკავშირებითაც მინდა კომენტარი გავაკეთო. მე როგორც დეპუტატს მირჩევნია თანხა დარჩეს აუთვისებელი, ვიდრე თანხა გაიფლანგოს და ასე ვთქვათ უაზრო მიმართულებით წავიდეს და რა იმ პრიორიტეტული მიმართულებით, რომელიც დედაქალაქზე ჩვენ მოსახლეობას აწუხებს. ამიტომ არ მიმაჩნია, ეს არის მინუსი თანხების აუთვისებლობა, ჯობია იყოს თანხა აუთვისებელი და ის გადავიდეს შემდეგ წელს დასახარჯად, ვიდრე ის გაიწეროს და თავი მოვიწოვოთ ვიკეკულოთ, რომ ჩვენ აი
ავტონომია სევდია ჯობს რომ იყოს აუთვისებელი 30 მილიონი. რას ეკეთება? ისეთ ხარჯვას როგორც ნორმალია და მისი მთავრობა ხარჯავს, ჯობს რომ აუთვისებელი იყოს და მე მინდა გამოეხმაურო იმას რომ რაც დაასვა საკითხი ქალბატონგულიკომ ნაგავსაყრელზე. ამაში ჩვენ ხარს უჭერთ და მიგვაჩნია საჭიროა და აქამდეც უნდა გამოეყოთ თანხები გაეკეთებინათ, მაგრამ დღესოცა ვამბობთ რა არის პრიორიტეტული, ჩვენ იმით ვფიქრობთ ავტობუსზე რომ ის ასევე ეკოლოგიას ანგრევს. CO2-ის დაგროვებას ხუთავი გაზებისას ქალაქში ხელს უწყობს ეს ავტობუსების აი ესეთი მდგომარეობა და კი ბატონო, მაშინ 5 მილიონი ჩინოვნიკების ხელფასი რო გაზარდეს მერიაში, იმაზე თქვან ვარი, ეს წარმართონ გინდაც ავტობუსებზე, გინდაც ლილოს ნაგავსაყრელზე, ვარი თქვან იმაზე რომ ამდენ დასკვნებსა და საექსპერტო რაღაც 600,000 აქვს დაგეგმილი პარკინგების ადგილების დაგეგმვის მიზნით. ამდენი სამსახურები რისთვის ყავს მერიას? ბატონი, ნარმანია გიждდება რაღაც საკონსულტაციო და საექსპერტო დასკვნებზე და ამაში ფლანგავს ფულს. აი ეს არის სწორედ ფულის დაფლანგვა და ნამდვილად ჯობია რომ ნაშში იყოს ის ფული, ვიდრე იმ საექსპერტო დასკვნებში. მაგალითად სიტი პარკის ანდა საჭირო იყო თუ არა ესტაკადის აღდგენა სტიქიის შემდეგ ვერეს ხეობაში. ამას რაც უნდა და დასკვნა ეს რომ აუცილებელი იყოს სამსახურები რისთვის ყავს? კითხო სპეციალისტებს. თუმცა ქალბატონო სევდია, სამართლიანობისთვის უნდა ითქვას რომ აი 13 ივლისის ტრაგედია სწორედ იმიტომ მოხდა რომ ყოველ შემთხვევაში სპეციალისტები ამბობენ რომ არ იყოს სწორად დაგეგმილი ესტაკადა და ამიტომ ვერეს ხეობას ვერ გაუძლო იმ წნეს რაც ეს არის ექსპერტების ნაწილი საუბრობს ამაზე და ღია თამბობს ხომ შეისწავლეს მსგავსი არ ყო, მაშინ არ უნდა აღდგენილიყო. კითხო სწორედ, ქალბატონო სევდია, რაც თქვენ ახლა ბრძანეთ. ქალბატონო გულიკო, ეთანხმებით ამბრალდებას, ეს იყო ნამდვილად ხელისუფლების დაუკერვებლობა თუ რა? რატომ არ გადაიკეტა მაშინვე გზა? აი ქალბატონო სევდია ამბობს, რომ ეს პრაქტიკაში იყო წინა ხელისუფლების დროს და კეტავდნენ ხოლმე, როდესაც უხვინალექი მოდიოდა. შესაძლოა თუ არა, რომ იყოს ეს ხელისუფლების ბრალი სწორედ, რაც მოხდა უკვე შემდეგ. უყურადღებობის ბრალი, უფრო სწორედ, არაკომპეტენტურობის ბრალი. Ну, ხო, ძალით არავის არ გქნია, რა თქმა უნდა. ესე იგი, მსგავსი სისტემა საერთოდ არ არსებობდა უსაფრთხოების თვალსაზრისით, ასეთი მოვლენების დროს ბუნებაში არ არსებობდა და არ იყო შექმნილი. ბუნებრივია ამ უბედური შემთხვევის შემდეგ, რა თქმა უნდა, დღის წესრიგში დადგა მზადყოფნა, სრული მზადყოფნა ასეთი შემთხვევებისათვის და ხელისუფლება უკვე იმუშავა ამასთან დაკავშირებით, გარემოს დაცვის სამინისტროს რეკომენდაციები არსებობს და შესაბამისი მონიტორინგიც დაწესებული და დაწესდება, კიდევ უფრო მეტად დაიხვეწება მონიტორინგი ასეთ შემთხვევებთან დაკავშირებით. ერთმანეთს მინდა ხალხი გაუსვა. ძალიან ეფექტური იყო ხელისუფლების, როგორც ადგილობრივი ცენტრალური ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ქმედებები სტიქიის დღესაც, სტიქიის შემდეგაც და დღესაც დაზარებული პირების მიმართ. და ფიქრობ რომ ეს ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითია იმისთვის, რომ ჩვენი ხელისუფლება არის ეფექტური, ასეთ შემთხვევებში არის მზად და ჩვენ ასე ვთქვათ, ასევე გამოთქვათ იმედს, რომ ხელისუფლება აბსოლუტად გაართმევს თავს იმ დაპირებებს, რაც ამორჩევს მისა. მე მინდა ისე თემას დაუბრუნო, რაც დასაწყისში თქვა, რომ ქალბატონო სევდია ბრძანა, რომ არ მოდის ქალაქ თბილისის მერია მათთან შეხვედრაზე მოლაპარაკებას და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ საკრებულოში დღეს და ამ მოწვევის საკრებულოში უპრეცედენტოდ ხშირი შემთხვევები არის ხელისუფლების წარმომადგენლების მოსვლის, ანგარიშების ჩაბარების და მათთან დიალოგი არ არის პრობლემა. მაგრამ ქალბატონო გულიკო, თუმცა აი ეს სამია ბატონმა მანო ჩარმასო მას არ აქვს საშუალება ინიციატივით შესვლის. ქალბატონო, დიახ, ეხლა დავასრულებ თუ შეიძლება. კი, უბრალოდ მოდი დიალოგი უკეთესი იქნება. ჩვენ შეიძლება. აი, ერთი წუთით თუ შეიძლება გიპასუხოთ, რომ ფიქრობ, რომ როგორც უმრალესობასთან, უმრალესობის შემავალ ფრაქციებთან, ისე უმცირესობის ფრაქციებთან და დამოუკიდებელ დეპუტატებთანაც უნდა იყოს შეხვედრები, ვინაიდან სწორედ საკრებულოს წევრებისგან უნდა იღებდეს პირველად რეკომენდაციებს მერია მუშაობის და საკრებულოს წევრების ვალდებულება გაუწიოს მონიტორინგი ხელის მეის საქმიანობას. უფრო მეცაც გეტყვით. მე ვფიქრობ, რომ არ უნდა შეზღუდულიყო თავრობის თომებზე საკრებულოს წევრების დასწრება და სათათბირო ხმით მონაწილეობის უფლება და დღესაც შეიძლება ის აღდგეს და განხორციელდეს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ნორმა არ უნდა იყოს გამოყენებული რომელიმე დეპუტატის ან ფრაქციის მიერ, ესე არა კონსტრუქციულად არ უნდა იყოს და ბრუტად არ უნდა იყოს გამოყენებული ეს ნორმა. უნდა
იყოს კონსტრუქციული შეხვედრები, კონსტრუქტული დასწრება, აზრის გამოთქმა და ეს არ უნდა ნიშნავდეს იმას, რომ შეიძლება მოხდეს არეულობა და არასაქმიანი ვითარება შეიქმნას. საქმიან კონსტრუქციული ვითარება ყოველთვის მივესალმები და ფიქრობ, რომ მე ურჩევდი, ასე თქვა, თუ კი ამას მიიღებენ ჩვენი ოპონენტები ნაციონალური მოძრაობიდან, რომ უფრო მეტად მათ აქვთ დიახ ნამდვილად დიდი გამოცდილება, როგორც წარმატებული ასევე წარუმატებელი, მაგრამ შეუძლიათ რომ თავიანთი უნდარჩვევები წარმატების მხრიდან მიმართონ და აქვთ იმის შესაძლებლობები, რომ კონსტრუქციული დიალოგში იყვნენ ხელისუფლების წარმომადგენლებთან და სარგებლობად მოუტანონ ამ ქალაქს. და თქვი რომ აი ამ ინიციატივას საზოგადოების წინაშე წარდგნენ და მერის და აღმასრულებელ ხელისუფლების წინაშე საგულგურ საკრებულოს დეპუტატები, როგორც კონსტრუქციული და დადებით შედეგზე წარმატებებზე აქცენტირებული ფრაქცია. მიიღებ თუ არა მათ ინიციატივებს და კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს ამის შემდეგ. მე მათ ინიციატივა ჩვენთვის ახლობელია და მუშაობთ ამ თემებთან დაკავშირებით. ანუ მიიღებ. კი, ბაგაბაღების ხელფასების გაზრდას ჩვენც ვთხოვდით და თუ შეიძლება დავამატოთ, ყოველთვის მომხრე არის ბაგაბაღების პედაგოგების ანუ გარკვეული თანხვედრა არის. იყო ჩადებული ეს თანხა და ნამდვილად მივესალმებით ამას. და თითოეულ თქვენგანს მინდა ეს კითხვა დაუსვა. გუშინ ჩვენ სტუდიაში იყო ცხარე დებატები, იყვნენ მობრძანებული საზოგადოების წარმომადგენლები, ქალბატონები, რომლებიც ამბობდნენ, რომ დააჩაკუჩებენ იმ ძეგლებს, რომლებიც დაიდგა წინა ხელისუფლების პირობებში. ეს არის შუშის ხიდი, ეს არის რესპუბლიკის მოედანზე ველოსიპედი, შუშის თეატრი, რომელიც რიყეზე არის და რა ვიცი, გარკვეულ ნაწილს საზოგადოების არ მოსწონს, გარკვეულს ალბათ მოსწონს. თუმცა ჩვენ გუშინ ყავდნენ ის ქალბატონები, ვისაც ეს არ მოსწონთ კატეგორიულად და აპირებენ, რომ თუ კი ხელისუფლება არ გადაწყვეტს მათ მოშორებას დედაქალაქიდან, რაც ამახინჯებს დედაქალაქის იერსახეს, ისინი თავად გადაწყვეტენ ამ პრობლემას. ქალბატონ უქულიკო, პირველ რიგში თქვენ შეგეკითხებით, რას აპირებთ? თქვენ თუ მოგწონთ აი ეს ძეგლები, ხსენებული ძეგლები და რას აპირებს ხელისუფლება? ხომ არ აპირებთ, რომ რაღაც გადაიტანოთ, მაგალითად ველოსიპედისადმე სხვაგან, როგორც ადრე აღმაშენების ძეგლი იქნა გადატანილი, რომელიც არ უხდებოდა იმ გარემოს, წინა ხელისუფლებამ ესე ახსნა ყოველ შემთხვევაში. შუშის თეატრი, შუშის ხიდი, თქვენ თუ მოგწონთ და გადაიტანთ თუ არა? ეს იგი ჩემთვის აქტუალური უფრო არის სხვა საკითხები, უფრო მნიშვნელოვანი საკითხები. რატო დედაქალაქის თემა ესეც? ყურადღებას მე ფიქრობ, უფრო მნიშვნელოვანი ამ განაცხადებით. ჩვენი მხარდამჭერები აპროტესტებენ სხვა მნიშვნელოვანი საკითხები, რომელზეც ჩვენ კი ჩვენ საუბრობ, რომ საკითხებზე ჩვენ საუბრობდით და მინდა რო არ გამოვჩეს თქვენ გითხრა და ასე თქვა ქალბატონ სევდიას და ოპონენტებსაც და საზოგადოებასაც უთხრა, რომ ჩვენ ადამიანის პროდაქციის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის კომისიას წარმოვადგენ, მის თავმჯდომარე გახლავართ და გვაქვს მემორანდუმი გაფორმებული საქართველოს გაერთიანებულ პროფკავშირებთან. ამ მემორანდუმის საფუძველზე ჩვენ შემდეგი კვირიდან, ჩვენ წინა კვირაში უკვე განვაცხადეთ, რომ შეხვედრებს ვაკეთებთ პროფკავშირებთან, როგორც სამუნიციპალური ავტობუსების, ასე მეტროს და საბავშვო ბაღების პროფკავშირების ხელმძღვანელობასთან, ვისგანაც მოვისმენთ ინფორმაციას შრომითი უფლებების შესახებ, არსებული პრობლემების შესახებ, დასწრება იქნება თავისუფალი და დავგეგმოთ კონკრეტულად მათთან ერთად პრობლემების გადაჭრის გზას. ეს უბრალოდ ინფორმაციისათვის, რომ ამაზე მუშაობ კიდევ ერთი ხაზგასმაა, რომ ჩვენ გვექნება ამ ტიპის შეხვედრები საკრებულოში. და მაინც უნდა შეგეკითხოთ, რადგან დავსვი, შეკითხოთ თქვენი განწყობა და მოგწონთ თუ არა ველოსიპედი, შუშის ხიდი, პირადად თქვენ როგორც მოქალაქეს შუშის თეატრი. იქით რა არის ის დრო და ადამიანები ეჩვევიან, მოქალაქეები ეჩვევიან ამა თუ იმ შენობას, ნაგებობას, კონსტრუქციას და ის ხდება შერწყმული დედაქალაქთან. ველოსიპედთან და შუშის ხიდთან საწინააღმდეგო ნამდვილად არაფერი არ მაქვს. რაც შეეხება იმ კინოთეატრის აშენებას რიყეზე, ფიქრობ, რომ არასწორი სივრცეა შერჩეული, თვითონ არქიტექტურულად არის შესაძლებელია, რომ იყოს ეფექტური, კარგი, ანუ ამაზე უკვე მუსიკალური თეატრი უნდა ყოფილიყო, იმით არის შერჩეული. მაგრამ არა, სივრცე არ არის სწორად შერჩეული იმ ტიპის ვიზუალურად, იმ ტიპის კონსტრუქციისათვის, ანუ ნაგებობისათვის, როგორც ის გამოყოფა ვიზუალურად, მე ყოფილიყო აბსოლუტურად სხვა სივრცე შერჩეული. გადატანაზე თუ მიდის საუბარი, ქალბატონო, ჩვენი ცხოვრების წესის პროპაგანდას წარმოადგენს ველოსიპედი და სულაც არ არის ცუდი, თუ კი ხშირად გავიხსენებთ და ხშირად გვექნება გონებაში ის, რომ ჩვენ უნდა შექმნათ ისეთი სივრცეები დედაქალაქში, სადაც იქნება ველოგზები და ველოსიპედი და მოტოციკლები გახდება უფრო ეფექტური. თუმცა მე უნდა შეგახსენოთ ქართული ოცნება საარჩევნო
პერიოდში ქართული ოცნება საარჩევნო წინაპერიოდში სწორედ ერთ-ერთი მათი დაპირება საზოგადოების მიმართ იყო ეს, რომ აუცილებლად აიღებდნენ შუშის ხიდს. თვითონ ივანიშვილი ამბობდა, შუშის ხიდს ავიღებთ, რომელიც ამახინჯებს სამ ქალაქს, ავიღებთ ამ შუშის თეატრს ფულის დახარჯვა, მაგრამ ნამდვილად აი არჯდება, შესაძლებელი იყო რიყის, თვითონ რიყის უკეთესად გამოყენება და ეხლა შესაძლებელია, მაგრამ ვფიქრობ, რომ არ დგას ეს საკითხი. იყო ისე როგორც პუშკინის ქუჩის ცალმხრივად გაკეთება იყო თავის დროზე შეცდომა. თუმცა პუშკინის ქუჩა ეხლა ორმხრივად კეთდება ისე როგორც ცნობილია. კეთდება, მაგრამ ეხლა რამდენი მილიონი ლარი უნდა დავხარჯოთ, როგორც იგი ნაგავსაყრელის მოწესრიგებაში, ხო? არასტორი გადაწყვეტილება როცა ხდება, უკვე ზარალობს, ზარალდებიან ადამიანები, გადამხდელები, რომლებიც ამფულს გაიღებენ, როცა შეიძლებოდა ეს თანხა პუშკინის ქუჩაზე რაღაც ეხლა დაგუჭდება, მიმართული ყოფილიყო სხვა ტიპის იგივე ხელფასების მომატებასთან დაკავშირებით მაგალითად. ასე რომ არასტორი გადაწყვეტილება იყო თავის დროზე მიღებული და ამ ხრი უკვე რა თქმა უნდა ზარალობს დედაქალაქი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ. მაგრამ ეს უნდა გაკეთდეს, ეს აუცილებლად უნდა გაკეთდეს პუშკინის ქუჩა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ, სევდიას მინდა იგივე შეკითხვა და